უნგრეთში ოპოზიციური პარტიის პატივისცემა და თავისუფლების ლიდერმა პიტერ მაგიერმა მხარდამჭერებთან ერთად უნგრეთის საზოგადოებრივი მაუწყებლის წინ მასშტაბური საპროტესტო აქცია გამართა. ევროპარლამენტის არჩევნების წინ ოპოზიციის წარმომადგენლები საზოგადოებრივ მაუწყებელს მიკერძოებაში ადანაშაულებენ. Უკვე 14 წელია გვატყუებენ დილით, შუადღეს და საღამოს. ყველა შესაძლებლობაზე ცრუობენ, მაშინაც კი თუ კითხვას დასვამენ. სამი თვის განმავლობაში საზოგადოებრივ მაუწყებელს ერთი წუთითაც არ მიუწვევი ვარ, არც ტელევიზიაში და არც რადიოში. ამ დროს საინფორმაციო გამოშვებების ნახევარი მაინც ეხება პიტერ მაგიერს. ისინი ყოველ დღეს ჩადიან დანაშაულს ყალბი ამბების გავრცელებით, სიტყვები არ მყოფნის. უნგრეთის პრემიერ-მინისტრ ვიქტორ ორბანს კრიტიკოსები თავისუფალი მედიის დარბევასა და დემოკრატიული ნორმების დარღვევაში ადანაშაულებენ და მიაჩნიათ, რომ უნგრეთის საზოგადოებრივი მაუწყებელი ორბანის პარტიის პოლიტიკური ინტერესების გამტარებელია. იმედი მაქვს, რომ იქნება სამართლიანი დებატები, სადაც ყველა შეძლებს თავისუფლად გამოხატოს თავისი აზრი. თუმცა ბოლო 14 წლის განმავლობაში ვხედავთ, რომ ეს ფუჭი ოცნებაა. Magyarországon ez egyre durvább és egyre უნგრეთში ხელისუფლების პოლიტიკის მოწინააღმდეგეთა რაოდენობა იზრდება. ჩვენ ნამდვილად გვინდა ამ არსებული პოლიტიკური კულტურის, მათ შორის ოპოზიციის ყოველმხრივ რეფორმირება. ჩვენ გვინდა რაღაც ახალი. გსურს ვიხილოთ პოლიტიკოსები, რომლებიც ჩვენთვის იმუშავებენ. გამოკითხვების მიხედვით ოპოზიციონერი პოლიტიკოსის პიტერ მაგიარის პარტიამ შესაძლოა ევროპარლამენტის არჩევნებზე ხმების დაახლოებით 25% მოიპოვოს. ამ დროს ორბანის პარტია ფიდეს სურს ყველაზე მეტი ხმის მიღება. პიტერ მაგიარმა განაცხადა, რომ თუ საზოგადოებრივ მაუწყებელზე არ გაიმართებოდა დებატები მართლ პარტიასა და ოპოზიციას შორის, ის მასშტაბურ აქციებს გამართავდა ტელევიზიის შენობის წინ. საზოგადოებრივი მაუწყებლის მენეჯმენტი იძულებული გახდა დასთანხმებოდა ოპოზიციის წარმომადგენლების მოთხოვნას.